მე რამდენი წელია ჩვენ ასოციაციას გვერდში უდგას და უპირველეს ყოვლისა თავისი რეგულარული სემინარებით, რომელსაც ის უძღვნიდა ფსიქოანალიტიკურ ანთროპოლოგიას და ამჯერად მელანქოლიის და დეპრესიის საკითხს, რომელიც ძალიან დიდი მცოდნე არის თვითონ და დღეს ვისაუბრებთ ნოსტალგიაზე, როგორც დეპრესიის გადალახვის ნიშანზე და აგრეთვე აქვე გეტყვით, რომ მომავალ წელს ჩვენი ასოციაციის აქტივობები გაგრძელდება, ეს იქნება ყველა ის აქტივობა, რომელიც აქამდე იყო და კიდევ დაემატება სამკითხველო ჯგუფი ჟაკ ლაკანის პირველი სემინარების და იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ჯგუფს შეუერთდებიან ადამიანები, ვისაც სურს ფსიქოანალიტიკური ფორმაციის დაწყება და ამ გრძელი გზის გავლა. ასეთი ადამიანები ჩვენ ძალიან გვჭირდება, ერთ სიტყვით მოკლედ მომავლის იმედი გვაქვს ისეთი ადამიანების მხარდაჭერით, როგორც არის პირველის ყოვლისა ოლივიე დუვილი და მისი სხვა კოლეგები. მადლობა კიდევ ერთხელ და ეს იქნება ჩვენი ბოლო სემინარი, მერე გვაქვს სუპერვიზიის ჯგუფი და ფილმის ჩვენება და ამით დავასრულებთ ჩვენს წელს. Merci beaucoup Olivier, j'ai comme ça un peu résumé un apport très précieux, fondamental que vous faites pour notre groupe et aussi j'ai parlé un peu de nos continuations pour l'année prochaine, pour l'année 2023-2024. Ouais. Pour le titre. Qu'est-ce qu'on peut en parler maintenant? C'est pas un problème. Sur quel thème vous voudriez que j'intervienne? Aujourd'hui? Non, aujourd'hui, j'ai eu un récapitulatif à partir de la nostalgie. Oui, ça, on peut vraiment discuter ça, Olivier, parce qu'aujourd'hui, c'est un peu le grand public ouverte. Bon, alors écoute, on se fera un coup, toi et moi. Hein. Voilà. Oui. De toute façon, aujourd'hui, moi, j'arrête à 45 pour avoir un quart d'heure d'échange avec toi et éviter que j'ai des patients. Enfin, je parle en termes des horaires français. Bon, alors, d'abord, je voudrais dire bonjour. Camarade Joba à tout le monde. Je suis très content de retrouver beaucoup d'entre vous, vraiment. Et nous allons aujourd'hui faire quelque chose qui est un petit peu une récapitulation. C'est un peu une façon de reprendre de façon un peu différente et claire beaucoup de points dont nous avons parlé, et il m'a semblé que pour parler comme ça, assez simplement, la dimension de la nostalgie pouvait être très intéressante. Alors, ce séminaire, non, traduis déjà ça, si tu veux bien. პირველ რიგში მოხარული ვარ, რომ ესე იგი კიდევ ვაგრძელებთ თქვენთან მუშაობას მომავალი წლის სემინარზე, სასემინარო თემაც უნდა განსაზღვროთ და აგრეთვე დღეს მოვახდენთ მოკლედ რეზუმირებას იმაზე, რაზეც უკვე ვისაუბრეთ ამ სემინარების განმავლობაში დეპრესიის შესახებ და აგრეთვე შევეხებით ნოსტალგიის საკითხს. Voilà, alors je pense que cette question de l'humeur est tout à fait contemporaine. Aujourd'hui, on a, avec nos états d'âme, nos émotions, au fond, deux attitudes qui ne sont pas toujours très cohérentes. La première attitude, elle est de se méfier, on dirait, des émotions fortes. Ne pas aimer être trop enthousiaste ou trop découragé ou trop heureux ou trop triste. Bon. Mais en même temps, il y a cette méfiance qui pour ma part n'est pas très intéressante, n'est pas très utile pour guider sa vie. Il y a l'émotion qui a un argument d'autorité. C'est-à-dire, par exemple, on va dire que il y a un argument d'autorité. On va dire, cette chose est vraie parce que j'ai ressenti beaucoup d'émotions. Cette chose est vraie, une très grande injustice a été commise parce que j'ai ressenti beaucoup d'émotions. Hein. C'est ce qu'on voit actuellement.
y compris quand il y a de la violence, comme ça a été le cas en France il y a encore quelques jours. La foule a le droit d'être très important aussi pour toi qui as travaillé pour vous autres, y être pris dans la situation que décrit Sylvia. Olivier, pardon, j'ai pas très bien entendu. Est-ce que vous pouvez, si on parle un peu plus court, comme ça je pourrais bien traduire. Écoute, Il y a la mauvaise. voilà, d'accord, je vais dire d'abord que l'émotion, comme on dit en français, est mal vue. Et on voit ça dans le DSM. Il faut faire son deuil en 15 jours. L'enfant trop émotif est mal vu, etc., etc. Donc, l'émotion est, on va dire, mal vue. Bon. Au plan individuel. ეს საკითხი გუნება-განწყობის საკითხი ზოგადად დღეს ძალიან აქტუალური საკითხი ხდება ემოციისა და გუნება-განწყობის ფსიქოლოგია და გულისხმობს ორ განსხვავებულ დამოკიდებულებას. ერთი ძალიან ეჭვის თვალით უყურებენ დღეს, როდესაც ადამიანი არის ზედმეტად ენთუზიასტი, ამ პირიქით ზედმეტად ხელჩაქნეული ან ძალიან მოწყენილი ან ძალიან მხიარული, ესე იგი ემოციის სიჭარბე დღეს განიხილება როგორც გარკვეული ნაკლი ან კონტროლის არარსებობა, აგრეთვე დღეს ეჭვის თვალით უყურებენ, აგრეთვე დღეს მნიშვნელოვანია ის თუ რამდენად დიდია ემოციებზე ხაზგასმა, მაგალითად თუ ვინმე განიცადა ბევრი ემოცია რაღაცასთან დაკავშირებით, ხშირად ეს ხდება ხოლმე მისთვის საბაბი თქვას რომ არის მართალი, იმიტომ რომ განიცდიდა ემოციებს, იმიტომ რომ მოითხოვოს სამართლიანობის აღდგენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ემოცია გამოიწვია ამა თუ იმ მოვლენა მასში და მაგალითად დღეს ბოლო დღეებში საფრანგეთში განვითარებული არეულობაც და მოვლენებიც, რომლებიც მასის ფსიქოლოგიაზე მიუთითებენ, სწორედ არის ემოციის და გუნება-განწყობის და აფექტის, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიის მაჩვენებელი, სადაც ადამიანები ემოციების გამო, მათი არსებობის გამო ითხოვენ რაღაცას. ეგ ემოციას ეჭვის თვალით და ცუდად უყურებენ თვით DSM-შიც კი, მაგალითად DSM-ში თუ კი გლოვა 15 დღეზე დიდხანს გრძელდება, ეს შეიძლება უკვე იყოს დიაგნოსტირებული როგორც დეპრესია და ასე შემდეგ. Mais en même temps, si tu veux, identification avec l'autre. C'est-à-dire que, par exemple, moi, je pense à ta thèse, tu vois, à ta thèse, tu as bien travaillé, c'est quelque chose d'intéressant pour tout le monde, parce que en Géorgie, évidemment, c'est important en Géorgie, évidemment, à ça. Et tu as bien travaillé sur le fait que le grand autre s'en aille, peut-être pas assez. Bon. La dislocation de l'Empire soviétique, peut-être pas assez. Ça, c'est un autre point de vue. Ça a créé une espèce de autant d'espoir que de nostalgie. Si j'ai bien compris ton travail, est-ce que je l'ai bien compris? Est-ce qu'il y a de ça dans ton travail? Oui, tout à fait. Et que, au fond, la nostalgie est quelque chose qui semblait être mis en commun, c'est-à-dire qu'on pouvait se reconnaître comme nostalgique. Voilà. Ce qui veut dire que cette émotion-là, quand elle devient collective, devient un trait d'identification. C'est le double statut, si tu veux, de l'émotion, un peu péjoré au plan individuel et tout à fait exalté au plan collectif. ანუ ამავე დროს საქმე ეხება იდენტიფიკაციას სხვასთან და ეს კარგად გამოჩნდა შენს დისერტაციაში, რომელიც ეხება უპირველეს ყოვლისა საქართველოს და მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, ქართული რეალობისათვის და შენ კარგად აჩვენე ამ დისერტაციაში, რომ როდესაც დიდი სხვა ტოვებს სოციალურ სცენას ან განიცდის დისლოკაციას და ქმნის ერთგვარ სიცარიელეს, ეს ასე ვთქვათ, მოვლენა კოლექტივში როგორც იმედსაჩენს მომავლის და იმედებს შობს, ასევე შობს ძლიერ ნოსტალგიას
და შეიძლება ითქვას, რომ ნოსტალგია არის რაღაც, რაც სხვასთან შეიძლება იქნეს გაზიარებული, ან ჩვენ შეიძლება ვიყოთ აღიარებული და შეცნობილი სხვათა მიერ, ჩვენივე ნოსტალგიაში და გავიზიაროთ ის სხვებთან. შეიძლება ითქვას, რომ ნოსტალგია მაშინ, როდესაც ის არის არა ინდივიდუალური, არამედ კოლექტიური ხდება, ის ამავე დროს ხდება იდენტიფიკაციის შტრიხი, ესე იგი, რაღაც, რასთანაც მე ვიდენტიფიცირდები სხვის ნოსტალგიასთან და სხვა იდენტიფიცირდება ჩემს ნოსტალგიასთან. ჩვენ ვიზიარებთ საერთო ნოსტალგიას. და თუ კი ინდივიდუალურ შემთხვევაში ნოსტალგიური მდგომარეობა ცოტა არ იყოს ისეთი არც თუ დამამცირებელი კი არ არის, არც თუ კარგს არაფერს ამბობს ჩვენზე, კოლექტივის შემთხვევაში ის საკმაოდ ეგზალტირებული მდგომარეობა შეიძლება იყოს, ნოსტალგია. Non, ce que je voudrais dire, c'est que quand on a travaillé sur l'humeur, hein, on a bien sûr travaillé sur l'émotion. Bon. Alors, il faut que je redéfinisse un peu les choses, parce qu'autrement, ça va être très, très brumeux. Quelle différence, par exemple, on peut faire entre l'humeur et l'émotion, hein? Ça, je crois que c'est très important. Alors, j'ai donné une définition de l'humeur qui est, on va dire, le caractère, la disposition affective dominante, voire permanente d'une personne, ou, si on préfère, la disposition affective de base. Voilà. Cette humeur, elle a deux pôles. Une tonalité agréable, du côté du plaisir, une tonalité désagréable du côté de la douleur. Pardon, cette disposition a deux pôles, l'agréable, désagréable. Agréable, désagréable. Et l'émotion, on définit comment? Non, tu comprends. Non, non, non. Pour l'instant, tu définis l'humeur. Ok. Je pensais de... Ça, c'est l'humeur. Je préfère que tu traduises parce que après les deux définitions, comme l'eau et le vin, elles sont mélangées. Voilà. Alors, que l'émotion... როდესაც ჩვენ ცუდია კავშირი არ ვიცი თქვენთანაც ესეა თუ ჩემი ინტერნეტის ბრალია ძალიან ცუდად მესმის როცა ვლაპარაკობთ ბუნება-განწყობაზე და ძალიან იჭედება ხო და ჩვენ ამავე დროს საუბრობთ ემოციაზე მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ რომ ემოცია და ბუნება-განწყობა ერთმანეთისგან განსხვავდება განწყობა ბუნება-განწყობას რასაც ეძახიან ქართულად ეს არის დისპოზიცია, აფექტური დისპოზიცია, ესეთი დომინანტური, ყოვლისმომცველი სუბიექტთან და დროში ხანგრძლივი, ერთგვარი ბაზისური აფექტური მდგომარეობა, რომელიც სასიამოვნოსა და უსიამოვნოს კონტინიუმზე შეიძლება განვიხილოთ. ეს არის გუნება. Voilà. Bon. D'équilibre de base, quoi. Ouais, des gens qui sont d'humeur plutôt triste, plutôt gaie, plutôt expansive, plutôt resserrée. Bon. À côté de ça, si tu as une autre question qui est importante, qui est la question de l'émotion. L'émotion, c'est une disposition affective passagère liée aux circonstances. Je donne un exemple. Tu peux voir un film très, très drôle et en sortir avec une certaine gaieté. Tu peux voir un film ou écouter une musique très triste, en sortir avec une certaine gaieté. Tu peux entendre des chants traditionnels, et vous en avez en Géorgie, comme en Bulgarie, et en sortir avec à la fois une joie et une nostalgie. La joie d'avoir écouté quelque chose de beau
et la nostalgie parce que ça t'appelle un peu vers un passé qui n'est plus là. Donc, tu vois, l'émotion, elle est assez liée aux circonstances. Mhm. Est-ce Ah, que tu comprends? emoția, emoția, Prends le temps de traduire. emoția Prends ეს le არის temps de traduire. Oui, vas-y. ემოცია ეს არის გარდამავალი აფექტური დისპოზიცია, დროებითი მდგომარეობა, რომელიც ძალიან ხშირად მიბმულია, დაკავშირებულია გარემოებებთან, რომლებსაც ის იწვევს, ესე იგი გარე ფაქტორებთან. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს მუსიკა, ფილმი, რომელშიც რაღაც მხიარული ხდება და ეს ჩვენ ძალიან მხიარულ ხასიათზე გვაყენებთ უცბად. ეს შეიძლება იყოს სიხარული და ნოსტალგია, რომელიც ჩვენ შეიძლება განვიცადოთ, როცა უსმენთ ქართულ ფოლკლორს ან საგალობლებს, რაც გულისხმობს სიხარულს იმით, რომ მე კარგი მუსიკა მოვისმინე, მაგრამ კარგი ჰანგები, მაგრამ ამავე დროს ნოსტალგიას, რომ ეს უკვე მხოლოდ წარსულის საკუთრება და ასე შემდეგ. ესე იგი, ემოცია არის დროებითი, სწრაფი და ამავე დროს რეაქცია გარემო ფაქტორებით გამოწვეულ მდგომარეობა. Bon. À côté de ça, tu as quelque chose qu'on appelle l'affect. Alors voilà encore une nouvelle définition. Qu'est-ce que c'est que l'affect en psychanalyse? Voilà la question. Hein. Qu'est-ce que c'est que l'affect en psychanalyse? Hein. C'est très important parce que, alors que si je parle du tempérament, enfin, du caractère de l'humeur, et si je parle de l'émotion, je ne suis pas dans la psychanalyse, ce qui n'est pas gênant en tant que tel. Mais dès que je parle d'affect, alors c'est un mot qui appartient à la psychanalyse. Alors, il faut le définir en termes psychanalytiques. Que pour l'instant, je n'ai... pardon. Pour l'instant, je ne l'ai pas fait. Alors, j'y vais. Alors, l'affect en psychanalyse, c'est une des composantes de la pulsion. C'est une notion énergétique. Voilà. Qui va se rendre sensible. Voilà. Qui n'est pas refoulé. Qui va se rendre sensible. Et ça, je crois que c'est important. Bon. Mais c'est une émotion inconsciente. Là, quand j'ai parlé de l'humeur et de Pardon, l'émotion... Olivier, l'affect, c'est une... Non, il faut que je précise de temps en temps parce que, écoutez... Tu as raison. L'affect, c'est quelque chose qui va être rendu sensible par des émotions, voilà, mais qui est inconscient. Oui, voilà, après j'aurai la question là-dessus. Bon, c'est... ანუ ეხლა როდესაც საქმე ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ გუნება-განწყობაზე, როგორც ექსტენსიურ ბაზისურ დისპოზიციაზე, ემოციაზე თავისთავად, როგორც სწრაფ მდგომარეობაზე, რომელიც გარემოებებთან ძალიან არის დაკავშირებული გარემოებებთან და სწრაფად იცვლება ერთი ემოცია მეორეთი და ჩვენ ახლა ვილაპარაკებთ აფექტზე. როდესაც ჩვენ ფსიქოანალიზს ვეხებით, ფსიქოანალიზში არ არსებობს ცნება გუნება-განწყობის და არ არსებობს ცნება ემოციის. ესე იგი, ფსიქოანალიზი არ არის არც ემოციის ფსიქოლოგია და არც გუნება-განწყობის ფსიქოლოგია, მაგრამ ფსიქოანალიზში ერთ-ერთი ცენტრალური ადგილი უკავია აფექტის ცნებას. ხოლო ესე იგი, აფექტის შემადგენელია ამ შემთხვევაში, როცა ფსიქოანალიზზე ვლაპარაკობთ ფსიქოანალიტიკურ კონტექსტში, აფექტის შემადგენელია ლტოლვის როგორც ტენდენციის, როგორც მდგომარეობის და ამ კონცეფტს აქვს ენერგეტიკული მნიშვნელობა. ეს არის ცნება, ეს არის მდგომარეობა, რომელიც არ განიდევნება და განაპირობებს ჩვენს სენსიბილიზაციას, ჩვენს გრძნობებსა და ემოციებს და ამავე დროს ის შეიძლება იყოს თავის მხრივ გამომწვევი მიზეზები აფექტის შეიძლება იყოს არაცნობიერი, მაგრამ თავად აფექტი არ განიდევნება და მოცემულია ცნობიერებაში.
Oui, Olivier. Alors, quand est-ce que Freud va parler de l'affect? Il va parler de l'affect dès sa contribution à l'ouvrage Les études sur l'hystérie. Voilà. Il va parler de l'affect à partir de l'idée du traumatisme de la séduction. Voilà. Ce traumatisme crée au fond, très compliqué, mais un traumatisme pour Freud, c'est quelque chose qui réveille un événement antérieur. Voilà. Ça, c'est le b.a-ba de la psychanalyse. C'est que quand on a un traumatisme, ça réveille aussi un traumatisme d'avant. Bon. Et ça réveille, et ça donne une coloration affective à l'événement d'avant, qui en quelque sorte va devenir un traumatisme parce qu'il est réveillé. Voilà. Bon, ça, je suis désolé, c'est le b.a-ba de la psychanalyse. Oui, on connaît ça. Oui. Il faut le rappeler. J'ai parlé pendant des années ça. Mais oui, parce que je te fais confiance, je sais que tu formes bien nos amis, nos chers amis. ფროიდი საცაუბროს პირველ რიგში აფექტზე სადეხება ის თავიდანვე თავის ნაშრომებში და განსაკუთრებით 1896 წლის ნაშრომში კვლევები ისტერიის შესახებ ის აფექტს უკავშირებს ტრავმატიზმს, რომელსაც ის სედუქციის, ანუ ცდუნების ტრავმატიზმს უწოდებს და მისთვის სწორედ მატრამვირებელი ძალას იძენს აფექტი. და რაც შეეხება ფროიდის შეხედულებას და ფსიქოანალიზის შეხედულებას ტრავმაზე, ეს გულისხმობს ორ მოვლენას. ერთი მოვლენა არის ფროიდისთვის აქტუალური მოვლენა, მატრამვირებელი, რომელიც უკავშირდება ძველ ტრავმას და ეს ძველი ტრავმა, როგორც მიძინებული, ასე ვთქვათ, ბომბი მოქმედებაში მოდის ახალი ტრავმის კოლობაზე. ეს არის, ასე ვთქვათ, ABCD psychoanalytique théorie travmის შესახებ. Donc, bon, tu as dû parler de l'exemple de la fille qui veut pas aller dans un magasin, et puis le souvenir antérieur, c'est qu'elle a été tripotée par un vieux monsieur qui vendait des bonbons. Hein, c'est dans, tu connais? Oui, bien sûr. Alors, ils la connaissent aussi. J'ai pas envie de faire comme si vous n'aviez pas été instruit. ეს ცნობილი მაგალითი ფროიდის, რომ გოგონას არ უნდა რომ მაღაზიაში წავიდეს, ზრდასრულობის დასაწყისში მას აქვს ნევროზი და ეს არის დაკავშირებული იმასთან, რომ მაღაზიის გამყიდველი მას კამფეტს თავაზობს და ამავე დროს ცდილობს აცწუნოს ის. ეს ფროიდის მაგალითია ამ კვლევებში, ცნობილი მაგალითი. Alors, maintenant, ce qu'il faut comprendre, c'est que quand le souvenir du traumatisme le plus récent, bon, révèle un événement antérieur qui n'a aucun sens, eh bien, il y a deux mouvements qui vont se produire. Un mouvement régrédient, à savoir que la violence du traumatisme le plus actuel va se reporter sur l'événement insensé, c'est-à-dire pour la petite fille qui se fait séduire, enfin tripoter, parce que séduire, c'est pas sûr du tout. Au fond, c'est insensé parce que un monsieur ne se conduit pas comme ça. Voilà, c'est insensé. Mais c'est après la séduction de l'adolescence qu'elle va comprendre le sens sexuel de cet événement insensé et qui va devenir traumatique à ce moment-là. C'est ça. Pour l'instant, il n'est qu'insensé, ce qui est déjà très encombrant pour la vie de l'enfant, pour le psychisme de l'enfant. Ça, c'est le premier point. Mais le deuxième point, c'est que ce qui est touché là, c'est bien sûr le sujet victime. On ne va pas dire qu'il n'y a pas de sujet victime, ce serait dégoûtant, ce ne serait pas vrai. Mais c'est un sujet qui va se sentir victime de lui-même aussi. Victime d'avoir en lui-même des émois sexuels, etc.
une sensualité. Il est victime on va dire, de la saloperie de l'autre, qui exprime de façon traumatique sa sensualité et surtout sa sexualité, surtout ses pulsions. Et du coup, c'est l'ensemble de la sensualité, de la sexualité, des pulsions qui va devenir une mauvaise chose pour le sujet, y compris sa propre sexualité, y compris ses propres fantasmes, y compris ses propres pulsions. C'est-à-dire que le traumatisme, c'est pas seulement que le sujet a été blessé, mais qu'il va se défendre en amputant sa propre capacité à aimer, à désirer. Et alors, il faut le traduire, ça, parce que c'est quand même, on le dit pas souvent, ça, on le dit pas souvent. C'est quand même important, tu vois. და ეს გოგონას მაგალითი, რომელიც მოყავს ფროიდს, სადაც ორი ტრავმატიზმი განხილული როგორც ბიფაზიური ორ ეტაპად აღსრულებული მოვლენა, როცა მიმდინარე ახალი მატრამვირებელი გამოცდილება ძველ მოგონებას უკავშირდება, ძველ გამოცდილებას, ხშირ შემთხვევაში ბავშვობის, რომელსაც არავითარი აზრი არ შეუძენია ბავშვობაში სუბიექტისთვის, ანუ ნიშნულობა ბავშვმა ვერ გაიგო ამ პირველი ტრამვის და დარჩა ეს ტრამვა, ესე ვთქვათ, აზრის მოლოდინში, ჰაერში გამოკიდებული. ახალი ტრავმატიზმი უკვე მაგალითად მოზარდობის დასრულების ასაკში ანვითარებს, მოქმედებაში მოყავს ამ ახალ ტრამვას რეგრედიენტული მოძრაობა, ესე იგი ახალი ტრამვიდან ძველისკენ და ის რაც უაზრო ან უმნიშვნელო იყო ბავშვობაში, მაგალითად ამ კაცის ცდუნების აქტი კამფეტით შეთავაზებით ბავშვისთვის, იძენს უკვე სრულიად განსხვავებულ მნიშვნელობას სექსუალიზაციას განიცდის და დარტყმით მატრამვირებელ ძალას იძენს. ოღონდ მას შემდეგ ამ გოგონას შემთხვევაში, როცა ეს მოზარდობის ასაკში ის ხვდება საკუთარ სექსუალობას. შეიძლება ითქვას ამ შემთხვევაში, რომ პირველმა ტრამვამ, რა თქმა უნდა, ესე იგი შეიძინა მნიშვნელობა მეორის კვალობაზე. მნიშვნელობა, რომელიც თავისთავად ამ მეორის გარეშე მას არ გააჩნდა. და სუბიექტი ფაქტურად ხდება მსხვერპლი არა მხოლოდ რეალურ ცხოვრებაში, ესე იგი უკვე აქტუალურ ტრამვის დროს, არა მხოლოდ სიტუაციის სადაც მატრამვირებულ ტრამვატოგენულობის, არამედ ის ხდება მსხვერპლი საკუთარი სექსუალობის. და ცხადია, აქ სექსუალობა მატრამვირებელ მნიშვნელობას იძენს. და შესაბამისად, მსგავსი ტრაუმატიზაციის შემდეგ სუბიექტი აკეთებს ერთგვარ ამპუტაციას სიყვარულის უნარის. ის საერთოდ უარს ამბობს ამაზე, როგორც პოტენციურად ტრავმატოგენულს. On voit très bien pourquoi, ça c'est une question que les psychanalystes à laquelle ils ont tenté de répondre, mais moi j'ai pas eu de réponse très satisfaisante, si tu veux. Mais on voit très bien pourquoi l'affect d'angoisse, un affect conscient, pas l'affect d'angoisse est conscient. Va de pair avec l'affect de... Ben oui, l'attention de l'angoisse, tu le sais. Bon. Va de pair avec un affect de culpabilité qui semble absurde au sujet. J'ai été victime, pourquoi suis-je coupable? Bon. Et quand on dit que l'affect est inconscient, ça ne veut pas dire qu'il est complètement inconscient. Ça veut dire qu'on ne comprend les logiques de l'affect que par rapport à la question de ce qui est refoulé, donc de l'inconscient. Olivier, j'ai pas bien entendu malheureusement à cause d'une mauvaise connexion. Vous parliez de je m'excuse. Vous parlez, c'est très important, c'est l'articulation entre l'angoisse, la culpabilité et l'affect. Juste, est-ce que vous pouvez répondre? Oui, je peux répondre si tu me laisses le temps de le faire. Bon. Alors, si tu veux, quand on dit qu'un affect est inconscient, ça ne veut pas dire,
Et là, il y a beaucoup de confusion, hein, y compris chez les collègues de science. Ça ne veut pas dire qu'il est totalement inconscient. Bon. Je te dis, voilà, un sujet qui a été victime d'une agression à l'adolescence. C'est le cas de Freud, mais nous en connaissons beaucoup. Cette agression va activer un souvenir de séduction antérieure. D'accord? L'affect pour la personne qui était séduite, je dirais, de façon intrusive, de façon traumatique. Bon. Violence sexuelle, viol, mais même, si tu veux, comportement sexuel très lourd, très déplacé. D'accord. Va ressentir du dégoût. Bon. Ça, à la limite, elle peut le comprendre. Je peux le comprendre, tout le monde peut le comprendre. On le comprend trop vite. Bon. Va ressentir de l'angoisse. Peut le comprendre. Bon. Dire, tu as eu un coup, je comprends que tu as un peu peur. Mais va ressentir aussi de la culpabilité. Et là, on ne comprend pas. On dit, mais pourquoi tu ressens de la culpabilité alors que tu es une victime? D'accord? Bon. Oui, je traduis. Ce qui veut dire que lorsque je parle d'affect inconscient, d'accord, ensuite, vas-y, vas-y. და ძალიან მნიშვნელოვანია ერთი საკითხი განვიხილოთ, რაზეც ძალიან დიდი ბევრი დავა არსებობს ფსიქოანალიზში კოლეგებს შორის და მე შეიძლება არ მქონდეს ამასთან დაკავშირებით ამომწურავი პასუხი. როდესაც ვაპარაკობთ შფოთვის აფექტზე, თუ როგორ არის შფოთვის აფექტი დაკავშირებული ბრალის გრძნობის მდგომარეობასთან და ბრალის გრძნობის აფექტთან და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აფექტი არ არის ცნობიერი მდგომარეობა. ეს თავად ფროიდის კონსტატაციაა, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ეს ბოლომდე მართალი არ არის, რადგან აფექტი ნაწილობრივ არის ცნობიერი მდგომარეობა, ხოლო ნაწილობრივ შეიძლება იყოს არაცნობიერი მდგომარეობა. ანუ სხვაგვარად რო ვთქვათ, აფექტი სრულიად ცნობიერი არ არის. სუბიექტი და აი რაში მდგომარეობს ეს კითხვა. სუბიექტი მაგალითად ფროიდის შემთხვევა, რომელიც იყო მოზარდობის ასაკში სექსუალური აგრესიის მსხვერპლი. ამ აგრესიამ გააღვიძა ძველი ცნების სცენა და შედეგად ეს გოგონა გრძნობს გულისრევას ამ სექსუალობასთან დაკავშირებით, რაც სრულიად გასაგებია. აგრეთვე ის გრძნობს შფოთვას, როდესაც იხსენებს ტრამატულ მომენტს, რაც აგრეთვე სრულიად გასაგებია. მაგრამ ის ამავე დროს და როგორც ბევრი ტრამვირებული სუბიექტი განიცდის ბრალის გრძნობას, როგორც აფექტს, რაც უკვე არის სრულიად გაუგებარი თუ რაში შეიძლება იყოს ის დამნაშავე. აქედან გამომდინარე, ვინაიდან ბრალის გრძნობა არის აფექტი და ამ შემთხვევაში გაუგებარია თუ რატომ გრძნობს ტრამვირებული სუბიექტი ან მსხვერპლი დანაშაულის განცდას, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ აქ უკვე საქმე ეხება არაცნობიერ ბრალის გრძნობას. ესე იგი, აფექტი ამ შემთხვევაში არაცნობიერია. Alors, ce que j'essaie de dire, n'est-ce pas, c'est que l'idée que des affects qu'on ressent puissent être inconscients, c'est une idée logique, c'est une idée thérapeutique. Pourquoi? Parce que c'est à partir du moment où on comprend ce qui est inconscient qu'on donne un sens à ce triple affect qui n'est pas l'humeur. Personne n'est pas d'humeur dégoûtée, elle n'est pas d'humeur angoissée, elle n'est pas d'humeur coupable. Bon, qui n'est pas l'émotion, parce que les affects, c'est beaucoup plus lourd que l'émotion. Hein, c'est pas un peu de gaieté, un peu de tristesse. Bon, c'est en faisant l'hypothèse qu'il y a une racine inconsciente de l'affect, qu'on va y voir quelque chose. C'est pour ça que je pense qu'il est préférable, non pas de dire affect inconscient, mais affect dont les racines sont inconscientes. Voilà. Parce que quand on dit affect inconscient, on est coincé, on n'y arrive pas. On dit, ah oui, mais il y en est quand même conscient, donc c'est pas un affect inconscient, tu vois. Et ça, c'est un très mauvais raisonnement. D'accord? იდეა რომ აფექტი, რომელსაც განვიცდი არაცნობიერია, რა თქმა უნდა ეს ლოგიკურია და თერაპიული მნიშვნელობის, თერაპიული თვალსაზრისითაც სწორია და გამართულია ეს იდეა, რომ რატომ უბრალოდ აფექტი, რომელსაც განვიცდი,
რატომ? იმიტომ რომ როდესაც მე ვიგებ ჩემი აფექტური მდგომარეობების მიზეზს, ასეთ შემთხვევაში მე თერაპიული ეფექტი მაქვს და ესე იგი თავისუფლდები ამ აფექტისაგან. მაგრამ აფექტი არ არის არც ემოცია და არც გუნება, ის უფრო მძიმე, უფრო ინტენსიური ფსიქიკური მდგომარეობა და სწორია ვთქვათ, რომ აფექტი ცნობიერია, მაგრამ მისი ფესვები არის არაცნობიერი. ესე იგი მისი წარმომავლობა. D'accord. Donc, je continue. Hein. Donc, par exemple, la culpabilité. Comment je peux la discuter en tant que psychanalyste? C'est-à-dire comment je peux faire en sorte de comprendre cette culpabilité et de faire en sorte qu'elle ne détruise pas la possibilité du sujet à pouvoir plus tard aimer être aimé. C'est important. Bon. Alors, le premier point, c'est de dire, si vous n'avez pas du tout pu vous défendre, qu'est-ce que vous voulez? Vous n'êtes pas coupable. Voilà. Ça me semble important. Des fois, on est face à une agression, on ne peut pas se défendre. On peut tout simplement pas se défendre et on ne peut pas prendre la fuite. Et pourtant, on est coupable. Bon. C'est-à-dire, tu veux traduire, c'est ça, traduire? მაგალითად, ბრალის გზნობას როცა ეხება საქმე, მე როგორც ფსიქოანალიტიკოსმა როგორ უნდა განვიხილო პაციენტთან ბრალის გზნობა, მაშინ როდესაც ძალიან ხშირად ამ ბრალის გზნობას არავითარი საფუძველი არ გააჩნია. როდესაც განსაკუთრებით სუბიექტი, რომელიც განიცდის ტრავმატიზაციას, სვერპლია, მას ის რეგრესირებს, მას არ შეუძლია თავის დაცვა, ის ან გარბის, ან რეგრესირებს. თუ სწორად გავიგე, მაგრამ მეგონი რაღაც გამომრჩა, ელენე ხო არ რაღაც ცოტა დონი იყო ჩემთვის. Allez. Alors, il y a un deuxième niveau. Attendez. Non, écoutez ce que je dis. Il y a un deuxième niveau, c'est par exemple de dire à la personne de dire que, par exemple, elle est venue chercher de l'aide. C'est très important, ça. Elle est venue chercher de l'aide, elle est venue parler à un psychanalyste ou à une psychanalyste, et que c'est une démarche courageuse. Voilà. C'est très important. C'est très, très important de dire ça. Voilà. Oui, mais vous avez dit deuxième chose, la deuxième réponse. C'est la deuxième chose. Allô? Alors, si tu veux, l'autre chose, et c'est là où on va être psychanalyse vraiment, là on a été thérapeute, et vraiment, et de voir que la culpabilité n'est pas tant que ça, c'est-à-dire, c'est faux, mais n'est pas tant que ça la culpabilité d'avoir été victime, que la culpabilité de vivre en soi un certain nombre d'expressions de pulsions érotiques, de pulsions libidinales. Tu comprends? On va dire les choses bêtement. Tu as une agression sexuelle. Pourquoi la personne est coupable? Bon. Premier niveau de réponse, c'est parce qu'elle n'a pas su se défendre. Là, on peut dire à la personne, mais vous ne pouviez pas vous défendre. Vous n'avez pas à être coupable. Bon, ça calme un peu. Bon. Deuxième niveau, je n'ai pas su faire appel, mais là maintenant, vous faites appel à quelqu'un qui peut vous écouter. Faites appel à quelqu'un qui peut vous écouter, qui est un psychanalyste. Il peut aussi vous aider si besoin est, si c'est le cas, à porter plainte. Mais vous avez trouvé la capacité de faire appel. Donc c'est important. Bon. Maintenant, ça n'empêche pas
que la personne, ça permettra, pardon, que la personne parle plus aisément de sa culpabilité, mais ça n'empêchera pas qu'elle ressente une culpabilité qui est absurde pour elle. Moi, je me sens coupable. Au fond, vous me dites que je ne pouvais pas me défendre, donc voilà, je n'ai pas à être coupable. Vous me dites que je suis courageux ou courageuse d'aller voir un psychanalyste. Il n'y a pas à être coupable, et pourtant je ressens une culpabilité. Voilà. Et c'est là où on va travailler sur cette zone inconsciente de la culpabilité. Quelle est-elle, cette zone inconsciente? C'est que même s'il a été ou s'il a été agressé sexuellement, il a ou elle a lui aussi ses propres pulsions sexuelles. Il a ou elle a lui aussi son érotisme. Il a ou elle a lui aussi du désir. Et ces composantes, trois composantes, les pulsions sexuelles, le besoin d'être aimé, l'érotisme, vont être considérées comme des choses sales, comme des choses mauvaises. C'est ça la racine inconsciente de la culpabilité, tu comprends? Et c'est ça l'effet réel du travail. Je vais traduire, Olivier. J'aimerais que tu traduises. როგორც ფსიქოანალიტიკოსმა როგორ შეიძლება განიხილოს მაგალითად ტრავმირებული სუბიექტის ბრალის გრძნობა, როცა თუ მაგალითად ეხება საქმე სექსუალურ ტრავმას. ერთია რომ პიროვნება მოვიდა დასახმარებლად ჩვენთან, ფსიქოანალიტიკოსთან და ეს გარკვეული თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი და ესეთი თამამი ნაბიჯი მისი მხრიდან. მაგრამ ფსიქოანალიტიკოსის პოზიცია უნდა იყოს ასე ვთქვათ ფხიზელი, ვინაიდან ბრალის გრძნობა არის დაკავშირებული ხშირ შემთხვევაში არა იმასთან რომ ის იყო მსხვერპლი, არა მხოლოდ იმასთან რომ ის იყო მსხვერპლი, არამედ იმასთან რომ ის განიცდიდა და განიცდის და ის არის თვითონ სუბიექტი სექსუალობის ეროტიული ტენდენციების და ასე შემდეგ. და როდესაც ჩვენ ვამშვიდებთ ამ ადამიანებს და ვეუბნებით, მაგალითად, რატომ გრძნობთ თქვენ თავს დანაშავეთ, როდესაც თქვენ თავად ხართ მსხვერპლი და ისინი პასუხობენ, შესაძლოა მე თავი უფრო მეტად უნდა დამეცვა. და ამაზე როდესაც ჩვენ პასუხობთ, რომ შენ არ შეგეძლო რომ უფრო მეტად დაგეცვა თავი, ამის საშუალება არ გქონდა, შეუძლებელი იყო ეს. ჩვენ შეიძლება უთხრათ, შეგიძლიათ უჩივლოთ და იმ შემთხვევაში, როცა ისინი ამას აკეთებენ, ეს მნიშვნელოვნად ამცირებს, ამსუბუქებს ბრალის გრძნობას, მაგრამ მაინც რჩება დიდი ნაწილი ბრალის გრძნობის აფექტის, რომელსაც სუბიექტი განიცდის როგორც აბსურდულს. და აი ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვეუბნებით მას, რომ და ჩვენ ვფიქრობთ, როგორც ფსიქოანალიტიკოსები, რომ მისი ბრალის გრძნობა არის და წარმოშობა არის არაცნობიერი. და თუ ის იყო აგრესიის მსხვერპლი, ახლა ის საკუთარ თავს ადანაშაულებს დაუცნობიერებლად და ეს არის მიზეზი, არაცნობიერი მიზეზი ბრალის გრძნობისა, საკუთარივე სექსუალობის გამო. და იმის გამო, რასაც ჩვენ ვწოდებთ მოთხოვნილებას სიყვარულის, რომ სუბიექტი სურს იყოს სიყვარულის ობიექტი სხვისგან, სხვის მიერ, სხვის სიყვარულის ობიექტი და მას შემდეგ, რაც ის განიცდის სექსუალურ ტრავმას, სწორედ ეს სურვილები, სექსუალური სურვილები და იყოს სიყვარულის ობიექტი სხვისთვის, აი ეს სურვილი ხდება დაღდასმული ბრალის გრძნობით. აი ამის გამო ადანაშაულებს სუბიექტი თავს, ის თulis რა, რომ მსგავსი სურვილის ქონამ გამოიწვია ეს ტრავმატიზმი, როგორც დასჯა. D'accord, je crois que on a commencé à faire un bon petit bout de chemin. Bon, alors je vais continuer évidemment. Dès lors qu'on s'intéresse aux racines inconscientes de l'affect, tout notre discours sur l'humeur va changer. Alors, il y a un autre point, effectivement, qui est très important, c'est qu'à la différence des sources inconscientes de l'affect, il y a des émotions qui permettent de dire « je ». Et ça, c'est très important. Il y a des émotions qui permettent de dire « je ». Je suis.
j'existe. აჰა. Bon. Bon. Dans ta tête, je reviens à ta tête, parce que c'est important pour mon raisonnement. Dans ta tête, tu dis bien quelque chose de politique, tu dis bien quelque chose d'anthropologique. Bon. Mais ce que tu dis d'anthropologique renvoie au psychanalytique, puisque tu vas passer. Alors j'espère que ta thèse, tout le monde la connaît, parce que quand même, elle est importante. Tu vas passer d'une question politique, qui est au fond le retrait de l'autre, d'un grand autre qui n'est pas sympathique, d'un grand autre qui est aliénant, mais au fond d'un grand autre qui est toujours là, qui encadre. Bon. Et puis cet autre se retire. Bon. Il se retire assez, se retire pas assez, ça, c'est des discussions politiques qu'on pourrait avoir ensemble, mais qui ne sont pas à l'ordre du jour de notre réunion. Et en même temps, pour les uns, je l'ai dit, mais il faut que je le répète là maintenant, ça suscite un espoir de sortir d'une condition infantile. Pour les autres, ça crée une nostalgie. Bon. On connaît ce mot nostalgie. Tout à fait, bien sûr. Je vais en parler. À parler de la nostalgie du père. Tu vas me dire plus tard comment on traduit en géorgien. Bon. Et le troisième temps de ta thèse, c'est que cette nostalgie, elle se soigne par l'illusion religieuse. Au fond, l'URSS est morte, Dieu n'est pas mort. Il y a un peu de ça dans ta thèse, où je me trompe. Tout à fait, tout à fait. Bon. C'est ça qu'il ne fallait pas te reprocher toi-même d'enfourcher les credos du père. Tu as décrit à merveille ce qui se passe. Il y a une nostalgie du père qui va se transformer en vénération pour l'institution religieuse. En vénération. Tout à fait. Alors, évidemment, tout ceci interroge la question des affects. Ça interroge la question des affects. Juste à ce point-là, est-ce qu'on, si on s'arrête pour que je traduise, Olivier, après on reprend justement comment Oui, vous enfin, sur la... ma lecture de ta thèse est rapide, hein, il y a bien plus que ça dans ta thèse, mais par rapport à notre conversation, c'est comme ça que je la situe aujourd'hui. Oui, je vais traduire juste et après vous allez continuer justement sur le fait. Mais tu me garantis que j'ai bien compris. Non, vous dites justement que cette thèse est liée à l'affect, ça m'intéresse, mais je vais traduire. D'accord, vas-y. Ouais. როდესაც ჩვენ უკვე ვასწრით რომ აფექტს გააჩნია არაცნობიერი ფესვები, ამ დროს იცვლება ჩვენი დისკურსი ბუნება-განწყობაზე და მთელი აი ეს თეორია ფსიქოლოგიაში ბუნება-განწყობისა და ემოციის შესაბამისად განიცდის ცვლილებას და სრულიად სხვანაირად ხდება საჭირო მისი გააზრება. შეიძლება ითქვას, რომ აფექტი არის ის მდგომარეობა, რომელიც სუბიექტს ეხმარება თქვას მე ვარ, je suis, ან განიცადოს საკუთარი თავი რეალურად როგორც სუბიექტი, როგორც მისი რეალური არსებობა. და ის ესე იგი უბრუნდება ისევ ჩემს დისერტაციას და ამბობს, რომ შენს დისერტაციაში არის პოლიტიკური საკითხი, ანთროპოლოგიური საკითხი მნიშვნელოვანი და რომელიც პირდაპირ მერე უკავშირდება ფსიქოანალიზს. და პოლიტიკური საკითხიდან გადადიხარ ფსიქოანალიტიკურ საკითხზე, რომელიც გულისხმობს იმას, რომ დიდი სხვა, როგორც საბჭოთა სხვა, ასე ვთქვათ, როგორც საბჭოთა სისტემის გასვლის შემდეგ სცენიდან, რომელიც თავისთავად არც კარგი იყო და არც რომელიც გარკვეული თვალსაზრისით იწვევდა სიგიჟეს და გაუცხოებას და პერსეკუციას, მაგრამ ამავე დროს იწვევს ეს გასვლა, ეს დატოვება სცენის საბჭოთა კავშირის მიერ, იწვევს იმედს
შობს იმედებს ამავე დროს, რომ შეიძლება თავი დავახციოთ ინფანტილურ მდგომარეობას საზოგადოებრივი ცხოვრების, მაგრამ სხვებში იწვევს ძლიერ ნოსტალგიას, რასაც ჩვენ ფსიქოანალიზში უწოდებთ მამის ნოსტალგიას. და მესამე ფაზა, ესე იგი პირველი არის ესე იგი ჩამონგრევა და დიდი სხვის ჩამოშლა, საბჭოთა დიდი სხვის ჩამოშლა. მეორე ფაზა ეს არის ძლიერი ნოსტალგია და ამავე დროს იმედები და მესამე ფაზა ეს არის ნოსტალგიის, აი ამ ნოსტალგიის მკურნალობა რელიგიური ილუზიით. ილუზიის კონსტრუირებით. ესე იგი საბჭოთა კავშირი სხვანაირად რომ ვთქვათ, ამ თეზის მნიშვნელობა თუ მე სწორად გავიგე ამბობს ის არის ის, რომ საბჭოთა კავშირი მკვდარია, მაგრამ ღმერთი განაგრძობს არსებობას. და მამის საკითხი, აი ეს მამის პრობლემატიკა პოსტსაბჭოთა საზოგადოებაში, მამის ნოსტალგია პოსტსაბჭოთა საზოგადოებაში გადაიქცა რელიგიური ინსტიტუციის თაყვანისცემის მიზეზად. და აი აქედან უკვე კიდე შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ აფექტზე. Olivier? Alors, je crois que c'est aussi un truc très très important parce que tu as fait une thèse qui est une thèse sur deux émotions dont l'une va soigner l'autre. La première de ces émotions, c'est non pas une émotion liée, je dirais comme ça, au fait qu'il y a une séparation, mais c'est une émotion qui est liée à une situation d'abandon, comme se sentir abandonné. Or, je crois que ta thèse, elle a un avantage pour tout le monde, extrêmement intéressant, qui est l'importance de cet affect inconscient de l'abandon. C'est pas simplement dans la tête. De là, et cet affect inconscient de là. Abandon. Alors ça, je crois que c'est vraiment fondamental. Pas dans ta thèse uniquement, mais ta thèse permet de penser des choses fondamentales. Une des émotions, on va dire, importantes que Freud a relevées et qui est au principe même de la mélancolie, eh bien, c'est d'être abandonné par l'autre, d'être laissé tomber par l'autre. Freud a entendu cette expression, plus exactement, il l'a lu en lisant les mémoires du président Daniel Paul Schreiber. Et ça, je crois que c'est important parce que, au fond, c'est pas une histoire de séparation. C'est pas. Et ça nous ramène à toute la question de la perte dont j'ai parlé dans le deuil, qui est que dans la perte du deuil, il y a deux aspects qui sont, d'une part, être séparé. La personne n'est plus là, vous avez l'habitude de le voir tous les jours, de dormir avec lui, de faire l'amour, etc. Là. Mais il y a aussi le fait d'être abandonné. D'être abandonné, et ça, c'est tout à fait important dans les deuils pathologiques, être abandonné dans un monde dans lequel on ne trouve plus sa place. Essaye de traduire ça. Je vais faire le point avec ta thèse. Je vais pas parler de ta thèse plus que cela. Tout le monde doit la lire. Oui, je n'ai pas encore traduit malheureusement. Personne ne connaît pas cette thèse. Bon, alors, quelques personnes à Paris. Traduis un tout petit peu, si tu veux, la différence entre séparation et abandon. Abandon, tout à fait. Ah non. დიახ, ისე უბრუნდება ჩემს დისერტაციას და ის საუბრობს, რომ შენს დისერტაციაში ლაპარაკია ორ ემოციაზე, ორ ემოციურ მდგომარეობაზე, რომელიც ეუფლება კოლექტივს და ეს ემოცია პირველი არ არის დაკავშირებული სეპარაციასთან,
სეპარაციის მდგომარეობასთან, როცა ჩვენ საუბრობთ ამ დიდი სხვის ამ ინსტანციის ჩამოშლაზე, არამედ მიტოვების მდგომარეობასთან და მიტოვების გამოცდილებასთან. და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე სუბიექტებთან, რომლებსაც აქვთ მიტოვებულის პოზიცია და არა სუბიექტისა, რომელიც სეპარირდა სხვასთან. და უკიდურესად საინტერესოა ეს არაცნობიერი აფექტი მიტოვების მდგომარეობის, იყო მიტოვებული, abandon ფრანგულად. ეს ფუნდამენტურია ზოგადად, არა მხოლოდ ამ დისერტაციისთვის და თავად ფროიდი ანიჭებს ძალიან დიდ მნიშვნელობას მელანქოლიაში, როდესაც ის ლაპარაკობს მელანქოლიაზე, არა სეპარაციის საკითხს მხოლოდ, არამედ იყო მიტოვებული აი ამ საკითხს. და რასაც ფროიდმა განსაკუთრებული მნიშვნელობა მიანიჭა თავის ნაშრომში, რომელიცაც ის უძღვნის დანიელ პოლ შრებერის ფსიქოსს. ეს არ არის სეპარაცია, არამედ ეს არის მიტოვება. რაც შეეხება დანაკარგს, დანაკარგი როგორც გამომწვევი მელანქოლიისა და გამომწვევი გლოვისა, გლოვის პროცესისა გულისხმობს ორ ასპექტს. რა თქმა უნდა, სეპარაციას, მაგალითად ადამიანი ვის გვერდზე ჩვენ ვიყოფთ ყოველდღიურ ცხოვრებას, სარეცელს, ამავდროულად ჩვენ გვერდით აღარ არის, მაგრამ ამავე დროს მიტოვების მდგომარეობას, რაც არის ფუნდამენტური მნიშვნელობის. და როდესაც ჩვენ ვართ მიტოვებული სხვის მიერ პათოლოგიური გლოვის დროს, როდესაც სხვა გვტოვებს, ასეთ შემთხვევაში ჩვენი ადგილი აღარ რჩება სამყაროში. ჩვენ მის გვერდით გვქონდა ადგილი. Dis-moi si je continue ou pas, tu as fini de traduire? Oui, j'ai fini. Oui. D'accord, merci beaucoup. Bon. Alors, vous voyez que nous continuons comme ça à avancer dans cette question de l'affect, c'est-à-dire des sources inconscientes de ce qui va ensuite se déplier en émotion, on va dire en émotion. Et puis, pour aller très vite, pour aller évidemment trop vite, mais c'est vrai aussi, quand l'émotion est très proche de l'angoisse, alors on va pouvoir parler d'affect. Bon. Avec cela, cet affect, il a des effets sur le corps, qui sont des effets désagréables. L'angoisse a des effets d'empêcher de respirer, a des effets d'empêcher de dormir, c'est un effet sur le corps, son fonctionnement et ses rythmes. Voilà. Quand on est accablé de culpabilité, on ne peut pas tellement dormir aussi. Il y a quelque chose dans l'affect qui est au fond la façon dont un représentant de la pulsion nous fait signe, hein. Et ça, c'est très important. Dans certains affects, il y a une difficulté à se loger dans le monde. Voilà. C'est vraiment important de faire la part des choses. De trouver sa place dans le monde. De trouver sa place dans le monde. Oui, je vais traduire. Affecti როცა ვლაპარაკობთ, ესე იგი ნელ-ნელა მივიწევთ წინ აი ამ საკითხში, როცა ვლაპარაკობთ affectზე და მის არაცნობიერ წყაროზე, არაცნობიერ ფესვებზე affectis, რომელიც ვლინდება და იღვრება სხვადასხვა ტიპის ემოციაში და ძალიან სწრაფად რომ წავიდეთ წინ, ესე იგი ძალიან სწრაფად და რეზუმირებულად რომ ვთქვათ, affecti ემოცია სულ უფრო ახლოს დგას affectთან და უკვე აღარ არის ემოცია, მით უფრო მეტად ის ხდება affecti, რაც უფრო მეტად ახლოს დგება შფოთვასთან. ესე იგი, ნებისმიერი affecti განსხვავებით ემოციური მდგომარეობისაგან ერთგვარად შფოთვასთან არის წილნახარი. როდესაც ჩვენ affects განვიცდით, კარგავთ მოსვენებას, შინაგან მოსვენებას, უკვე იწყება ფორია კი, აღარ გვეძინება.
ირღვევა სხეულის რიტმი, ძილის, კვების, გულისცემის და ასე შემდეგ. ბრალის გრძნობა თავისთავად არ ღვევს ჩემს ყოველწეულ ყოფიერებას, მაგალითად ბრალის გრძნობა შეიძლება ხელს მიშილდეს ჩაძინებაში და აფექტი როგორც წოლვის რეპრეზენტაცია ხშირად გულისხმობს პრობლემას სამყაროში ადგილის პოვნის. ანუ სუბიექტი გარკვეული აფექტის მატარებელი ვეღარ პოულობს ადგილს სამყაროში. Bien. გარე სამყაროში. Alors, tu vois que l'on passe finalement d'une scène inaugurale de la psychanalyse, qui est la scène de la séduction sexuelle, scène traumatique, hein, avec la réponse de Freud, qui est à la fois intéressante, mais que certains ont pu trouver trop rapide, c'est-à-dire que il faut entendre le fantasme, que certaines allégations de violences sexuelles étaient fantasmatiques, et moi je réponds à ça. Je réponds à ça. Je pense que les psychanalystes sous-estiment la réalité des traumatismes. Bon. Les psychanalystes sous-estiment la réalité des traumatismes. Les traumatismes, oui. Oui, ou au contraire, ils sous-estimaient autrefois, même avant Ferenczi, la réalité du fantasme. Mais oui, mais si tu veux, c'est très mal posé tout ça. C'est très, très mal posé. On ne s'en sort pas. Si on dit, est-ce que c'est un traumatisme ou est-ce que c'est un fantasme, on ne peut pas travailler. Tout à fait. On ne peut pas travailler. Bon. Notre outil de travail, c'est de dire qu'un traumatisme allégué peut en cacher un autre. Voilà. C'est un outil de travail. Et actuellement, il y a une susceptibilité chez beaucoup de femmes. Bon. Moi, je trouve que parfois c'est un peu pénible. Bon. Mais une susceptibilité chez beaucoup de femmes, si on les drague un peu, bon, j'ai passé l'âge. Bon. Mais si on les drague un peu, ça y est, elles vont crier qu'on est des prédateurs sexuels. Bon. Mais il n'empêche que peut-être que cette maladresse que nous n'avons pas à commettre, je ne dis pas que c'est bien. Je ne dis pas que c'est bien de draguer lourdement, c'est très con. Bon. Mais c'est une maladresse. Bon. Et que cette maladresse réveille un trauma antérieur. Voilà. Et que ça, nous devons l'entendre. Et si nous nous contentons de dire finalement, vous êtes angoissé pour que dalle, on ne fait pas notre travail de psychanalyse. Il faut qu'on ait le trauma intérieur. Tu traduis ça. Psükoanalizის დამფუძნებელი სცენა, რომელიც აფუძნებს ფაქტურად პსიქოანალიზს, ეს არის ცუდუნების ტრავმატული სცენა, რომელსაც ისტორიული პაციენტები უყვებიან ფროიდს და ძალიან სწრაფად თავიდან მას მხედველობიდან რჩება ფანტაზმური კომპონენტი აი ამ სცენის, რომ ის ხშირ შემთხვევაში უფრო ფანტაზმია ვიდრე რეალობა, ან ერთგვარი ნაზავი ფანტაზმისა და რეალობის და მართლაც ზოგიერთ შემთხვევაში ტრავმატიზმის ბუნება არის არამხოლოდ რეალური, არამედ ფანტაზმური წარმომავლობის. თუმცა ჩვენ ფსიქოანალიტიკოსებმა არ უნდა ვიმუშაოთ დიხოტომიით, ნუ თუ აქ დამნაშავეა გარკვეული ტრავმატოგენული მნიშვნელობის ფანტაზმი და ბავშვობის გამოცდილება, თუ რეალური მატრამვირებელი გამოცდილება არის წამყვანი. ჩვენ ასე არ უნდა დავსვათ საკითხი, ცუდად არის ეს საკითხი დასმული ზოგადად, მაგრამ ჩვენ უნდა ვითვალისწინებდეთ ხშირად, შესაძლოა არა ყველა შემთხვევაში, მაგრამ ხშირად, რომ ერთი ტრავმა შესაძლოა იყოს დაკავშირებული სხვა, ბევრად უფრო ადრეულ ტრავმატიზმთან და ზოგიერთ ქალთან ეს ძალიან ხშირია, მაგალითად, თუ მამაკაცი ცდილობს ის აცდუნოს ან ფლირტი გააბას ცოტა ღიად მასთან, ეს ზოგიერთ ქალში იწვევს ძალიან დიდ აღშფოთებას, ძალიან დიდ ცხადია, რომ თავისთავად ესეთი ქცევა ქალის მიმართ მაინც და მაინც
ქებას არ იმსახურებს მამაკაცის მხრიდან, მაგრამ მამაკაცის შემთხვევაში, მაგრამ ფაქტია, რომ მსგავსი ცდუნების ცოტა აქტიური ცდუნებისა და აი ქართულად რო ვთქვათ, შებმის აი ეს მოქმედება მამაკაცის მხრიდან ქალთან აცოცხლებს სხვა ტრამვას, უშინაგან ტრამვას, რომელიც ამ სცენას აქცევს მატრამვირებლად. ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ ამასთანაც შეიძლება გქონდეს საქმე. არ უნდა დავისხდეს ფსიქოანალიტიკოს არა მხოლოდ რეალური მოვლენის მნიშვნელობის მხედველობაში მიღება, არამედ შინაგანი ფანტაზმური მზაობა. Bon. Alors, voilà. Bon. Et le deuxième point que l'on doit faire, c'est voir au fond si la personne n'est pas en train de se dire tout ce qui est séduction, tout ce qui est sexuel, c'est mal, tout ce qui est sexuel, c'est mal. Et actuellement, on voit beaucoup de mouvements qui sont des mouvements qui revendiquent l'absence totale de sexualité. L'absence totale de sexualité. Pardon, Olivier, je m'excuse encore une fois, il y avait la mauvaise connexion. Et Bon, si la personne dit, reprenez juste ce que vous avez dit, c'est parce que c'était la connexion. C'est parce que. C'est la connexion. Bon, on va se débrouiller, ne t'inquiète pas. Ah, je n'entends rien. On va se débrouiller. Tu m'entends, tu m'entends pas? Oui, je vous entends. Vous avez formulé quelque chose et je n'ai pas entendu. Bon, c'est pas grave. Je te disais qu'actuellement. Mais ne changez pas la formulation parce que je comprenais que c'était très important. Oui, mais tu crois que je me souviens par cœur de ce que je te dis. Bon, alors, l'idée, elle est que une conséquence du traumatisme, c'est un effet mélancolique. Un effet mélancolique où la personne va rejeter comme étant mauvais tout ce qui est de l'ordre du sexuel ou du désir. Et c'est mauvais et c'est projeté sur l'autre. Si l'autre manifeste du désir, alors il est traumatisant. Si l'autre manifeste une envie sexuelle, alors il est traumatisant. Mais ça, c'est quelque chose de mélancolique, de vouloir vivre dans un monde où il n'y aurait plus de séduction, il n'y aurait plus de sexualité, etc. Oui. Donc, notre travail de psychanalyse, c'est de permettre au sujet de récupérer le fantasme, de récupérer ses capacités à fantasmer autrement que dans la persécution. Voilà. Et pour aider une personne à fantasmer, qui a été traumatisée, qui a subi des violences, mais pour l'aider à fantasmer autrement que dans la persécution, il faut l'aider à retrouver le goût de l'autre, le goût du désir de l'autre. Soit du même sexe, de l'autre sexe, on s'en fiche, c'est pas ça la question. Mais le goût du désir de l'autre. Hein. Et c'est-à-dire que c'est ça qui compte dans le transfert. Tout à fait. Le transfert, c'est un lieu où, à condition évidemment qu'il n'y ait pas de passage à l'acte de la part de l'analyste, qui là est incestueux, eh bien, où quelque chose de la demande d'amour à l'autre peut s'exprimer. Hein, à condition, bien sûr, qu'il n'y ait pas de passage à l'acte. დღეს ჩვენ ვაწყდებით რეალობას, რომ ყველაფერი, რაც დაკავშირებულია ცდუნების ტრავმატიზმთან, მელანქოლიზაციას იწვევს სუბიექტთან. ანუ სექსუალობა ხდება რაღაც ბინძური, რაღაც ცუდი და განსაკუთრებით სექსუალობის მანიფესტაცია სხვისი მხრიდან. ანუ სურვილის მანიფესტაცია სხვისი მხრიდან. ჩემი ან სხვისი სურვილი, ჩემი სურვილი სხვის მიმართ, ან სხვისი სურვილი ჩემს მიმართ პოტენციურად მატრამვირებელი ხდება. და შესაბამისად, ჩვენ შევდივართ სამყაროში, სადაც აღარ არის სექსუალობა და აღარ არის ცდუნების სცენები, ფლირტი, სადაც სუბიექტი აღარ პოზიციონირებს როგორც სურვილის სუბიექტი სხვისთვის, ან აღარ პოზიციონირებს როგორც სხვისი სურვილის სუბიექტი და ჩვენ ასეთ შემთხვევაში
უნდა ვეძებოთ ამ ადამიანებთან ფანტაზმი, რა ფანტაზმი დგას ამის უკან, რომელიც სხვისი სურვილის ჩემს მიმართ გამოხატულებას აქცევს პერსეკუციულ შფოთვად, ანუ სხვისი სურვილი ჩემში პერსეკუციულ შფოთვას აღძრავს და უნდა ვეცადოთ სწორედ ტრანსფერი ემსახურება ამას, რომ ტრანსფერში სუბიექტმა შესძლოს გამოხატოს თავისი სურვილი ან განიცადოს სხვისი მხრიდან მასზე მიმართული სურვილი მიუხედავად იმისა თუ რა სქესის არის თვითონ და რა სქესის ადამიანი შეიძლება გამოხატავდეს მის მიმართ სურვილს. თავარია რომ ეს არ იყოს აღქმული როგორც პოტენციურად მატრამვირებელი და პოტენციურად მდევნელი პერსეკუციული შფოთვების აღმძვრელი დღეს. Et je crois que, tu vois, c'est là où il faudrait, peut-être du reste de l'année prochaine, vraiment parler de la technique psychanalytique. Ce qu'est la technique psychanalytique. Tu vois. Parce que on comprend Freud trop vite et on le comprend mal. Pas toi, pas les amis, mais tout de même. Voilà. Freud, quand il renonce à ce qu'il appelle la neurotica, tu vois, ces jeunes filles, elles ont vraiment été abusées par le père. Il dit non, c'est pas possible. Bon. D'une part, c'est fort possible. D'une part, c'est fort possible que les structures familiales à l'époque de Freud allaient très très mal. Bon. Mais ce que le geste de Freud, disons, explorons le fantasme. Je sais que je me répète beaucoup ce soir, mais c'est important. Le geste de Freud qui dit explorons le fantasme. Si on le comprend de travers, si on le comprend mal, si on le comprend de façon bébête, ce qui n'est pas ton cas, ce qui n'est pas le cas des amis, on va se dire, il n'y a pas eu de traumatisme, tout ça c'est du fantasme. Ah oui. Et ça, c'est complètement idiot. Tu comprends? En revanche, si on le comprend du point de vue de la technique analytique, essayons quand même de sauver. Il y a eu un trauma, mais essayons de sauver, de protéger la capacité fantasmatique du sujet. À ce moment-là, ça a un sens. Ça empêche le jeu fantasmatique. Ça empêche Olivier, au niveau de technique, c'est-à-dire il faut sauver la capacité de fantasmer ou la capacité, le fait d'être capable de, le fait de pouvoir y arriver. Oui, la capacité de pouvoir. Oui. ანუ, როდესაც და ნამდვილად ეს საკითხი, რაზეც ვისაუბრეთ, გარკვეული თვალსაზრისით უკავშირდება ფსიქოანალიტიკური ტექნიკის საკითხს, რაც გულისხმობს იმას, რომ ხშირად ჩვენ ცუდად გვესმის, არასწორად გვესმის ფროიდის გადაწყვეტილება, როდესაც ის ამბობს მე აღარ მჯერა ჩემი ნევროტიკის, როცა ის ფრის წერს ამას, ეს ნიშნავს იმას, რომ მე აღარ მჯერა, რომ ის ტრავმატიზმს რეალურად ჰქონდა ადგილი. ზოგიერთი ფსიქოანალიტიკოსი ფიქრობს, რომ ესე იგი საქმე არ ეხება ტრავმას, არამედ საქმე ეხება წმინდა წყლის ფანტაზმს, რომელმაც ტრავმატოგენული ეფექტი იქონია სუბიექტზე. მაგრამ ეს არასწორია, იმიტომ რომ სინამდვილეში, როდესაც ფროიდს ეს პაციენტები უყვებოდნენ აი ამ ცდუნების სცენის შესახებ, ეს მართალია გულისხმობდა ფანტაზმს, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ რეალურად ისინი შეიძლებოდა ყოფილიყვნენ ოჯახის წევრებისა და მშობლების ფიგურების მხრიდან სექსუალური ცდუნების ობიექტებიც, ერთი მეორეს არ გამორიცხავს. ამიტომ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია აქ ის, რომ ფსიქოანალიტიკური ტექნიკის დროს სუბიექტს შესაძლებლობა მივიცეთ, რომ მან გააგრძელოს ფანტაზირება და გადაამუშავოს საკუთარ ფანტაზმში, გადაამუშავოს რეალური სცენა. თუ თავარია რომ ჩვენ უშველოდ ტრამვირებულ სუბიექტთან ფანტაზმატიზაციის შესაძლებლობებს. თუ სწორად გავიგე, ელნეთ, ცოტა ამერია რაღაც არ ვიცი. მე მგონია ეს იყო რაც თქვა. Bon, alors ça va, je continue. Oui, oui.
Par contre, j'ai pas une électricité, c'est coupé et je continue comme ça. Je veux continuer de fantasmer. Bon. Alors là, nous sommes dans une soirée de spiritisme et nous Oui, faisons apparaître un esprit, là. Esprit es-tu là, revient du royaume des ombres. C'est très impressionnant. C'est du Spielberg, hein. Formidable. Bon, alors le lien tout à fait important, c'est le suivant. C'est le suivant, c'est que nous sommes évidemment dans cette dimension de l'affect d'abandon, qui est l'affect sur quoi bon, et plutôt les psychanalystes anglo-saxons, enfin les psychanalystes hongrois qui ont donné naissance à l'école anglo-saxonne, puisque ça, il faut le savoir, si on ne le sait pas, Mélanie Klein a été analysée par Sándor Ferenczi. Mélanie Klein, elle emporte en Angleterre tout le bagage chez Sándor Ferenczi. L'affect d'abandon, c'est aussi quelque chose à quoi nous avons affaire dans la cure. On parle aujourd'hui des affects. Alors, dans le passage, un passage que Freud fait de l'hystérie à la mélancolie. oui, Olivier, je suis. C'était petit problème, c'était coupé, mais j'ai changé l'Internet. Vous pouvez continuer, je vais traduire. Mais tu es toujours aussi fantomatique. You're still a ghost, Un my peu. dear. Je- You're still looking like a ghost. I don't know. Where are you? You lost yourself in a very far country, full of smog, full of fog. Non, ça va. Ton esprit nous éclaire. Your mind gives us the light we need. Alors, oui, parce que je me débrouille en anglais aussi, mais en géorgien, alors là, very, very bad. My Georgian is so bad. I'm ashamed. Alors, j'ai posé une question très bête, mais parce qu'il faut se parler gentiment, avec les mots de tous les jours. Very simple question, because we need to speak with the world of the life for every day. Viens voir, it's very queer, strange. Eh bien, parce qu'il n'arrive pas à se loger dans le monde. Il n'a pas de logement. Voilà. Il peut avoir une maison, il peut avoir une famille, il peut avoir un boulot, Bon. il peut avoir des copains, il peut avoir un club de foot, il peut avoir une équipe de vélo, il peut regarder le Tour de France, mais il n'a pas de logement dans le monde. Tout partout, il se sent étranger. Et plus encore, il se sent étranger, non pas comme quelqu'un de différent, mais comme quelqu'un d'intrus, comme quelqu'un qui est en trop. Et ça, c'est vraiment très important. Vas-y, traduire. Vous avez dit pas comme quelqu'un de différent, mais comme quelqu'un d'autrui. D'autre, intrus ou quel était le mot, je n'ai pas entendu. Intrus. Intrus. Oui, oui, intrus. Oui, oui. ანუ არ ვიცი ვიზია ეს ლაპარაკი, მაგრამ უშუალოდ როცა საქმე ეხება mais ce sont qui? Olivier, j'ai pas enchaîné parce que j'étais un peu débordé à cause d'une situation. Et ceux qui ne trouvent pas le lieu. Ils sont trop. Oui, ils se sentent trop. Tu comprends, ils se sentent trop. Il a pas sa place dans le monde.
Oui, mais ce sont qui? Qui? On parlait de qui? En général, aujourd'hui, on rencontre les sujets comme ça Ben, où on parlait des gens. non, en général, je m'en fous. Les gens qui viennent en analyse, si tu les écoutes Ah, bien, hmm, ils n'arrivent pas à trouver un logement dans le monde. hmm, hmm. זה დღეს, როდესაც ჩვენ ანალიზზე ვიღებთ ადამიანებს, სულ უფრო და უფრო ხშირად გვესმის სუბიექტების, რომელთა თავარ პრობლემას წარმოადგენს ადგილის არ ქონის პრობლემა, რომლებსაც ესე იგი არ აქვთ სახლი, არ აქვთ ოჯახი, ან შესაძლოა ისინი იყვნენ სხვადასხვა სოციალურ ურთიერთობებში, მრავალ სოციალურ ურთიერთობაში ჩაბმული, მუშაობდნენ, შესაძლოა უყურებდნენ ველორბოლას, იყვნენ რომელიმე ჯგუფის წევრები და ასე შემდეგ, მაგრამ ამავე დროს აქვთ განცდა, რომ არავითარი ფესვები, არავითარი ადგილი საარსებო მათთვის არ არსებობს იმ რეალობაში, რომელშიც ცხოვრობენ და ისინი საკუთარ თავს როგორც დაუპატიჟებელი სტუმრები ისე გრძნობენ. ემთხვი, ესე იგი, ის ვინც შემოიჭრა, აქ შემოჭრილია და მისთვის აქ არ არის ადგილი. Ils sont en trop et on peut se sentir en trop parce qu'on est angoissé. C'est-à-dire, personne ne peut comprendre mon angoisse. Sur un mode mélancolique, mon angoisse va être transmise aux autres, comme une mauvaise maladie, comme un virus. On peut se sentir en trop parce qu'on est coupable. On va finir bien par se rendre compte que j'ai fait une grosse faute. Je ne sais pas laquelle, mais une grosse faute. ზედმეტად გრძნობს სუბიექტი თავს, ზედმეტად და ამავე დროს გრძნობს თავს როგორც შფოთის სუბიექტი და მელანქოლიის დროს ეს გულისხმობს იმას, რომ ჩემი შფოთვა შეიძლება იყოს გადამდები, მე შეიძლება სხვა დავასნებოვნო ამ შფოთვით. მე დამნაშავე ვარ, თუმცა არ ვიცი რა ჩავიდინე. რის გამო ვარ დამნაშავე, მაგრამ ამავე დროს დამძიმებული ვარ ჩემი ბრალი ზრუნვით, შფოთვით, რომელიც შეიძლება იყოს კონტამინირებული, ამიტომ ზედმეტი ვარ საერთოდ რომ ვიყო აქ სხვებთან ერთად, სხვების გვერდით და მქონდეს ადგილი. Et il peut aussi montrer qu'il se sent trop avec le psychanalyste. Par exemple, il va se tromper dans l'heure des séances. Et pour de bon, il se sent trop. Et si je lui donne rendez-vous à midi, que j'ai des patients entre 8h et midi, qu'il arrive à 10h du matin, il est de trop. Donc là, moi c'est arrivé ce matin, l'impression qu'il se sent trop. Bon. C'était même délirant, il avait l'impression de puer la mort depuis le Covid, enfin, il est très fou. Bon. Donc, il a rendez-vous à midi. Il arrive à 10h15, j'étais en séance. D'ordinaire, je n'ouvre pas, si c'est un livreur, si c'est pour le courrier, etc. Je n'ouvre pas. Mais là, ça sonne et je me dis, il se passe quelque chose. Bon, je dis à mon patient, depuis longtemps maintenant, excusez-moi, mais il faudrait quand même que je vois ce qui se passe. Donc, j'ai mon patient qui était venu à l'heure, qui est en séance, et je quitte le cabinet pour ouvrir la porte, et je vois cet homme dont je te parle. Et je lui dis, écoutez, il est 10h15, vous avez une séance à midi, je vous attends à midi, c'est votre place. Bon. Il arrive à midi, transpire l'angoisse, il demande la permission de tout, hein, permission de rentrer, la permission de s'asseoir, etc. Et Oui. Et je lui dis, mais vous êtes venu, vous étiez en trop, mais c'est peut-être important pour vous d'être en trop. Alors, qu'est-ce qui se passe? Qu'est-ce qui se passe pour que vous vous sentez en trop? Voilà. Et là, il se met à pleurer, c'est bon signe, c'est bon signe. Ça.
il se met à pleurer et il y a tout son, comment dire, il y a toute son histoire d'abandon qui est au premier plan de l'affaire. Voilà. Donc ça, c'est évidemment très intéressant. C'est-à-dire que ce que je suis en train de vous dire, c'est que au-delà du fait qu'il y a des structures psychose, névrose, perversion, le passage que Freud a fait de l'hystérie à la mélancolie, c'est un passage qui nous renseigne sur ce qu'est le fait d'être abandonné par l'autre, chose dont, au demeurant, tu as parlé dans ta thèse. Olivier, vous avez dit qu'il y a structure de psychose, névrose, perversion, mais après vous disiez quelque chose sur Freud et je n'ai pas entendu. Est-ce que vous pouvez reprendre? Je dis que Freud, il est parti de l'hystérie, il arrive à la mélancolie. Il n'oublie pas Oui. l'hystérie. Mais qu'est-ce que c'est que la mélancolie? C'est la position d'un sujet qui sent beaucoup de trop dans le monde. Voilà. Alors, ანუ რას ნიშნავს იყო ზედმეტი ამ რეალ გარემოში შენს გვერდით მყოფებთან ან ხშირად ზედმეტი ვარ ფსიქოანალიტიკოსისთვისაც მაგალითისთვის შეიძლება მოვიყვანოთ მაგალითად ერთ-ერთი პაციენტის ქცევა რომელიც მე ესე იგი პაციენტი ყავს 10 საათიდან 12-ზე ვიღებ დილას ბოლო პაციენტს და როცა პაციენტს ეშლება დრო და ეს ის მომენტია, როდესაც მე 10 საათსა და 15 წუთზე მყავს პაციენტი და კარებზე არის კაკუნი, მე პაციენტს ბოდიშუხტი და ვაღებ კარებს და ვხედავ, რომ მოვიდა მელანქოლიური პაციენტი, ის რომელიც 12 საათზე დადის. მე მას ვთხოვ, რომ ესე იგი მე მას ვახსენებ, რომ ის შეცდა და 10 საათს ნაცვლად 12-ზე უნდა მოსულიყო და ვხედავ თუ რამდენად ძლიერად შფოთავს. ის ბრუნდება 12 საათზე შფოთვით და ყველაფრის უფლებას ითხოვს, თუ შეიძლება შემოვიდე, თუ შეიძლება დავждე და ასე შემდეგ. და მე მას ვეუბნები პირდაპირ, რომ როცა თქვენ მოხვედით, იმ დროს თქვენ ზედმეტი იყავით. ესე იგი მე ამ დროს მყავდა პაციენტი, ესე თქვენი ადგილი დაკავებული იყო და როგორც ზედმეტი მოხვედით. და რას ნიშნავს თქვენთვის საერთოდ იყო ზედმეტი ან მოხვიდეთ მაშინ, როცა თქვენი ადგილი არ არის ცხოვრებაში და ასე შემდეგ, ეს რას ნიშნავს? და ამ დროს ის თავსდება თავის სავარძელზე და ტირილს იწყებს, რაც უკვე არ არის ცუდი თავისთავად, ცუდის ნიშანი და ის ლაპარაკობს თავის ისტორიაზე, რომელიც ეხება მიტოვების გამოცდილებას. ჩვენ გვაქვს ფსიქოანალიზში სამი დიდი სტრუქტურა: ნევროზი, ფსიქოზი და პერვერსია, მაგრამ არ უნდა გავუწევს, რომ ფროიდი იკვლევს რა ისტერიას, ის გადადის მელანქოლიაზე, და ხოლო მელანქოლიური სუბიექტის ღრმად დეპრესიული და მელანქოლიური სუბიექტის ფუნდამენტური პოზიცია გარესამყაროში არის იყოს ზედმეტი სხვადასხვა. Si tu veux, c'est quand il passe de l'hystérie à la mélancolie, il a toujours comment dire, il a toujours un mode de relation très particulier du sujet à l'autre. Quand il parle de l'hystérie, c'est le mode de relation à l'autre qui s'appelle la séduction. Voilà. Quand il parle de la mélancolie, c'est le mode de relation à l'autre qui s'appelle la perte. Quand il parle de la névrose obsessionnelle, c'est le mode de relation à l'autre qui s'appelle la mort en tant que vœu de mort, enfin, en tant que deuil. Donc, ce qui est intéressant, c'est de voir que lorsque Freud parle d'une grande structure, il en parle toujours en termes de relation à l'autre. Il parle de l'hystérie en termes de relation à l'autre, qui est la séduction. Bon, j'en ai beaucoup parlé aujourd'hui, je ne vais pas y revenir. Bon. Il parle de la mélancolie en termes de relation à l'autre, qui est pathologique. Tu peux traduire, je te remercie. როდესაც ფროიდი საუბრობს, ზოგადად და როდესაც ჩვენ საუბრობთ ფსიქოანალიზში სტრუქტურებზე, ფსიქიკურ სტრუქტურებზე, სტრუქტურის ცნებაზე, Oui, tu peux traduire si tu veux bien. Oui, მაგალითად,
როდესაც ფროიდი ლაპარაკობს, ის ყოველთვის ის ფროიდი განიხილავს სტრუქტურას სუბიექტის სხვასთან ურთიერთობის კონტექსტში. ესე იგი, იმის მიხედვით თუ მე როგორც სუბიექტს რა ურთიერთობა მაქვს სხვასთან, ამით შეიძლება მოხდეს ჩემი სტრუქტურის გაგება. მაგალითად, ისტერიული სტრუქტურის მქონე სუბიექტის სხვასთან ურთიერთობის ფუნდამენტური განსაზღვრელი ფანტაზმი არის სედუქცია, ცდუნება. მელანქოლიკის შემთხვევაში სუბიექტის სხვასთან ურთიერთობას განაპირობებს დანაკარგი და ამ დანაკარგის შეუძლებელი გლოვა. ობსესიური სტრუქტურის მქონე სუბიექტთან სხვასთან ურთიერთობა გულისხმობს სიკვდილს და განსაკუთრებით ამ სხვისი, ამ მეორის სიკვდილის. Alors, en ce qui concerne la mélancolie, il y a, je dirais, l'affect qui est le plus difficile à traiter, qui est l'affect d'être abandonné au point. C'est ça absolument Oui, que tu comprennes. c'était un Ah, peu non, finis ma phrase. Oui, Non, je je vais. peux pas finir mes phrases, je peux plus. Donc, l'affect d'être abandonné au point de ne plus avoir de place dans le monde. Voilà. Je laisse te débrouiller avec ça et je réponds à toutes tes questions. Allô? Allô? ვერ გავიგე მე გაცვლით Est-ce que vous m'entendez? კი Oui, გაახლა très bien. თქვენი ხმა. Oui. ხო, მე აი როცა ვლაპარაკობდი ობსესიური სუბიექტის დამოკიდებულებაზე სხვის მიმართ, როდესაც ეს გულისხმობს სხვისი სიკვდილის ფანტაზმს და ვლაპარაკობდით იმაზე, რომ ჩემი ურთიერთობა ობიექტთან განსაზღვრავს იმას, თუ რა სტრუქტურა მაქვს მე და ამის შემდეგ გაითიშა ჩემი კამერაც და ხმა. აფექტი ეს არის ყველაზე რთული და საძლევი, იქიდან გამომდინარე, რომ მიტოვებაზეა, მიტოვების აფექტზეა საუბარი, მეტი არ უთქვამს არაფერი. Oui. Hélène a traduit la dernière gentil. partie de votre parole. Didi Maklov. Bon, donc, si tu veux, c'est très compliqué tout ça, il faudra du temps et encore du temps. Mais qu'est-ce que ça veut dire l'abandon? C'est pas la séparation. Vous distinguez quitte, je peux retrouver. Voilà. Ou je quitte, mais je peux faire le deuil de. Deuxième version de la séparation. Mais l'abandon, c'est je suis quitté et il n'y a pas la possibilité d'être hébergé dans le monde. Je suis quitté et ça me laisse dans la détresse. Bon, c'est un terme qui est à la fois clinique, mais nous en parlerons, et qui est à la fois politique, et tu en as parlé dans ta thèse. ანუ რას ნიშნავს მიტოვება? ეს არ არის სეპარაცია, როგორც თქვი, იმიტომ რომ სეპარაციის დროს, როდესაც მე მტოვებენ, ან მე ვტოვებ ადგილს, ადამიანს და ასე შემდეგ, მე მრჩება გარკვეული რესურსი ფსიქიკური იმისთვის, რომ გამოვიგლოვო ეს განშორება. მაშინ, როდესაც მე ვარ მელანქოლიურ მიტოვებულობის, აბანდონიზმის, ასე ვთქვათ, მიტოვებულობის ფანტაზმში, ასეთ შემთხვევაში მე გლოვისათვის აღარ მრჩება ადგილი, რადგან სრულიად მიუსაფარი ვარ და ჩემი ადგილი იკარგება სამყაროში. თითქოს მე უნდა გავქრე. და ამ თვალსაზრისით მიტოვებას გააჩნია როგორც კლინიკური მხარე, რომელიც ვლინდება მელანქოლიის დროს, ასევე პოლიტიკური მხარე, რომელიც შენიკულია შენს დისერტაციაში. Donc, je vais m'en tenir là, si tu veux. Quand on arrive à soigner l'abandon, qu'est-ce qui reste comme affect? C'est la nostalgie. Mais la nostalgie, c'est plus de l'abandon. La nostalgie, c'est la nostalgie du monde d'avant,
c'est la nostalgie, mais ça, on peut très bien, ça s'appelle le romantisme, habiter le monde avec la nostalgie. Tu vois. C'est pas une maladie, la nostalgie. C'est une émotion. Tandis que la mélancolie, c'est quelque chose qui rend malade en cela qu'on ne peut pas se loger dans le monde. Donc, nous devons faire très attention aux termes que nous employons. Voilà. და როდესაც ჩვენ ესე იგი მკურნალობთ, პირდაპირ შეიძლება ითქვას ესე იგი, მიტოვებულის მდგომარეობას სუბიექტთან, კარგ შემთხვევაში კლინიკური გამოსავალი შეიძლება იყოს ნოსტალგია. და როდესაც მიტოვებულის ასე ვთქვათ, მიტოვების მდგომარეობის, მიტოვების ფანტაზმის ადგილს იკავებს ნოსტალგია, ასეთ შემთხვევაში მე შემიძლია ვიცხოვრო გარემოში და ეს ასეთ შემთხვევაში მე ეს არის ის, რასაც ჩვენ ვუწოდებთ რომანტიზმს, ჩემი ნოსტალგიით მოვახდინო გარემოსა და მეორე სხვისი დაკარგულისთვის ინვესტირება, ხოლო ეს უკვე აღარ არის დაავადება, ეს ნორმალური მდგომარეობა, ხოლო მელანქოლია არის დაავადება, ვინაიდან მიტოვებულის პოზიციიდან მე ადგილს ვეღარ პოულობ სამყაროში. Bon, mais écoute, je propose qu'on en reste là. Je prends une question et je veux te garder en Zoom jusqu'à 8 heures pile poil parce qu'à 8 heures, j'ai quelqu'un. D'accord? Non, mais je sais pas si არაფერი quelqu'un- მესმისელნე. კი გავჩერდებიო და ერთ კითხვას ავიღებ და შემდეგ პაციენტი მყავს. ასე რომ კითხვები თუ გაქვთ. შეიძლება მე მქონდეს ერთი კითხვა და ელენე შენ თუ თარგმნი ქართულად მაგოთ კითხი. Olivier, Oui, oui, oui. Oui, est-ce que vous m'entendez parce que j'ai une petite question, oui, je t'entends. Tu traduis la question, c'est super. si ça va être possible de poser avec ma connexion. Est-ce que vous m'entendez? Oui, oui, oui. Da. Je n'entends plus, là. კი გარისმის? Non, je n'entends pas. Là. Elena, aide-nous, s'il te plaît. Parce que je crois que notre ami Giga, il est dans le brouillard, là. Oui, apparemment. Je demande si quelqu'un d'autre a une question. Une Ah, très bien. Il y a une question. Eh bien, qu'elle soit posée. Très bien. Qu'est-ce qui se passe quand le sujet ne se souvient pas cette expérience de l'abandon? Mais bien sûr qu'il s'en souvient pas. Mais bien sûr qu'il s'en souvient pas. Il va se souvenir d'expériences ultérieures.
le souvenir, il passe dans le transfert. Nous, on n'est pas là pour que le sujet se souvienne de la scène qui est avant la scène, qui est avant la scène. Après, il peut reconstruire. Une expérience d'abandon crée un type de relation. On va d'abord travailler sur ce type de relation. On ne va pas se mettre à chercher la scène. Jamais la psychanalyse a fonctionné comme ça. Hein, il faut bien lui faire comprendre ça. On travaille sur un type de relation qu'on appelle abandonnique. Peut-être qu'après, la scène viendra. Mais notre travail, c'est pas d'aller chercher la scène, et puis si on a la scène, tout va mieux. Ça n'a jamais, jamais fonctionné comme ça. Merci, je vais traduire. რა თქმა უნდა რომ არ ახსოვს სუბიექტს ეს გამოცდილება და არც არის რომ მაინდა-მაინც ეს რაიმე შინაარსი გაიხსენოს. საქმე ეხება იმას, რომ ტრანსფერში უნდა გადმოდის, ესე იგი ეს მიტოვებულობის აფექტი, რაც შემდეგ რეკონსტრუირდება თვითონ ანალიზის პროცესში. ანუ თვითონ ამ აფექტზე ხდება მუშაობა და არასდროს არ ფუნქციონირებდა ანალიზი ისე, რომ წავიდეს სუბიექტი და იპოვოს რაღაც კონკრეტული შინაარსი წარსულში. Mais tous les souvenirs sont les bienvenus, évidemment. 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 Allô. Bon. ის არის კიდევ C'était un peu dense, tout ça, Hélène. évidemment. გიგა ერთი ოდის ძალიან ცუდი ის მაქვს ინტერნეტი. შენ და მე გადავთარგმნი ერთი კითხვა იყო უკვე. უბრალოდ ძალიან ცუდად ისმის, იქნებ კამერას გამორთავ და ისე დავსვავ, როგორც Oui. ელე არაფერი არ მესმის, შეგიძლიათ გააგრძელოთ თქვენ უბრალოდ მე. კარგი გიგა. Olivier, apparemment il y a une connexion avec Giga. კარგი, მე აღარ დავსვავ კითხვას, იმიტომ რომ Là, je l'entends très bien. ვერ შევძლებ ის. არა. Il nous entend pas en fait. Qu'est-ce qu'on peut faire? Que peut-on faire? Bon, je lui propose de nous écrire en chat. Je ne sais pas s'il peut lire. C'est compliqué, hein? Compliqué. Apparemment, non. Pas. არის კიდევ კითხვები თუ? Giga m'écrit que il n'arrive pas à nous connecter et il s'excuse. Apparemment, il ne peut plus nous joindre. Bon, ben écoutez, hein, on va se dire au revoir. Olivier, voilà. Je m'excuse, Oui. j'étais reconnecté, connecté, déconnecté plusieurs fois, je m'excuse, c'est à cause de... Mais là, tu m'entends ou tu ne m'entends pas? Oui, maintenant, oui, je vous entends, oui. Bon. J'ai changé l'appareil complètement. Bon, Giga, tu fais des merveilles. Giga, on va dire au revoir au groupe. S'ils ont des questions, ils vont te les envoyer. Là, je voudrais qu'on prenne uniquement toi et moi 10 minutes pour parler de l'an prochain et de beaucoup de choses. Oui, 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 bien sûr. Je vais demander au groupe alors. მეგობრებო, ესე იგი, ამით წელს დასრულდა ჩვენი სემინარები და მოგეხსენებათ, რომ გავაგრძელებთ და აგვისტოს ბოლოს
ჩვენ გვექნება უკვე დასრულებული ვერსია პროგრამის, თუ რას გავაკეთებთ 25 სექტემბრიდან 30 ივნისის ჩათვლით 2064 წელს და ახლა უკვე მე და ბატონი ოლივიე დუვილი დავრჩებით კიდე ერთი 10 წუთი ზუმში რომ ვილაპარაკოთ